არის თუ არა წინა საარჩევნო გარემო თავისუფალი, როგორ ვითარდება მოვლენები რეგიონში და რას მოელის მოსახლეობა არჩევნებისგან. არჩევნებამდე ერთი თვით ადრე მოსახლეობა საკუთარ აზრს გამოთქვამს და ბოლო პერიოდში მიმდინარე მოვლენებს აფასებს. ადგილობრივები ჯიხაშკარის მოვლენებსაც გამოეხმაურნენ. იმიტომ ვებრძოდი რომ, იმიტომ კი არა რომ ესენი მოსულიდნენ კოჰაბიტირებული მთავრობა. ქართული ოცნება. რაღაცა რომ გააკეთეს ნასვამი ხალხმა მივიდა ჩხუბი, ჩხუბი რა საჭიროა, თუ არ გინდა ის კაცის სიტყვით უთხარი რამათა, ჩხუბი და საერი ეს არაფერსულაზე არ არის. მე მაგალითად ჩხუბით ვერაფერს ვერ გააწყობთ ადამიანი, ხო? ადამიანმა უნდა გააწყოთ სიტყვით ენით, რაღაცა უნდა შეაგნებინოს კაცს და ადამიანს უთხრას. იმ დროს უნდა ამოუდგეთ ჩვენ ხალხს. ჯიხაშკარის ინციდენტთან დაკავშირებით, რა ვიცი, ძალიან ცუდი რამეა ეს ყველაფერი იქ რაც მოხდა, იმიტომ რომ ხალხმა თავისი აზრი უნდა წარმოთქვას, ერთმანეთს უნდა მოუსმინოთ, უნდა გავიაზროთ ის ყველაფერი რაც ქვეყანაში ხდება და ისე უნდა მოიქცეთ, რაც ქვეყნისთვის კარგი იქნება და წინ წაგწე. მაინც დადებითად ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ ძალიან თავიანთ მოვალეობებს ახვევენ ხალხს თავში და ესეთი რაღაცა არ უნდა ხდებოდეს. თუ სურვილი მაქვს საარჩევნოდ რამე, მთავარია მე მქონდეს სურვილი და მე გადავწყვიტო და არა სხვისი აზრი არ უნდა გავითვალისწინო. არა, არ უნდა არბევნენ ხალხს. იმიტომ რომ ყველას თავისი მოსაზრება აქვს, ყველას თავისი აზრი აქვს და შეუძლია ხალხმა ჯგუფურად შეიკრიბოს და თავისი მოსაზრება ერთმანეთს გაუზიაროს. დარბევა, რა ვიცი, რა მგონია რომ იყოს სასურველი ვინმესი. მე რა ვიყო პირადად, მეც ჩემი აზრი მაგზე, შემიძლია ჩემი აზრი გამოვხატო. მე ერთ პიროვნულად ყოველგვარი ძალადობის წინააღმდეგი ვარ, ვინც არ უნდა იყოს. არჩევნები უნდა იყოს ორიენტირებული საარჩევნო ურნასთან, ამომრჩეველს უნდა ქონდეს იმისი საშუალებაც, უფლებაც, რომ მივიდეს და შვიდ გარემოში გააკეთოს თავისი არჩევნები. ყველგან ყველა ხედავს ეს ტელევიზორი თუ ფაქტიურად რეალურად ლაივში ყველა ხედავს ყველაფერს, არაფერი არ იფარება და არ იმალება. ვაცადონ რა, ნორმალურად ვიცხოვროთ, ხო? და თქმა უნდა, თუნდა ჯიხაშკარის, ან თუნდა კორხელის ექსფაქტორი რაც იყო. ხვდებიან ყველაფერს, რომ ხალხს აცალონ ნორმალური ცხოვრების უფლება მისცენ. და იქ ნუ გააკეთებენ იმას, სადაც ხალხ მრავლობა არის, სადაც ბავშვები დადის, ახალგაზრდა ქალი, კაცი. დააცადონ ყველამ გამოყოს თავისი ნება, თავისი უნარი, რომ სიტყვის თავისუფლება, ხო? ეს არის ერთადერთი ფაქტორი, რომ სიტყვის თავისუფლების უფლებას არ გვაძლევენ. მეტი არაფერი. დაიდარობა და რაღაცა რო არა, აი რა, რას ხედავ ეს მეტი არა. უკეთესობისგან არაფერი არ მის, უარესობისგან ყველაფერი და ჩემი აზრი უნდა. ჯიხაშკარის ინციდენტი დაგმეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა და პოლიტიკურმა პარტიებმა. მომხდარზე პასუხისმგებლობას ისინი მოქმედ ხელისუფლებას აკისრებენ. შეგახსენებთ, რომ ჯიხაშკარში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატის სანდრა რულოვსის მოსახლეობასთან შეხვედრის დროს ინციდენტი მოხდა. შეხვედრის მსვლელობისას რამდენიმე ახალგაზრდა ხმაურითა და სტვენით მივიდა იმ ადგილას, სადაც შეხვედრა ტარდებოდა. იყო პროვოკაციის მოწყობის მცდელობა. უცნობი პირები აგრესიით გამოირჩეოდნენ ჟურნალისტებისა და ოპერატორების მიმართაც. ხელით ეხებოდნენ კამერებს და მიკროფონებს და გადამღებ ჯგუფს მუშაობის საშუალებას არ აძლევდნენ.